მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მოყვებით ტაროს არხზე. Ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ტაროს გაშლის საჯარო ვიდეოები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. Პირდაპირი ჩართვის დროს თქვენ მოგეცემოთ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში ტაროს დაუსვათ შეკითხვა, ერთი შეკითხვა. Ახლა გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას. Ეს არის, ესე იგი, ჩატარდება ონლაინ რეჟიმში, WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. Პერსონალური გაშლის დროს თქვენ უკვე მოგეცემოთ საშუალება, რომ რამდენი შეკითხვაც გინდათ, იმდენი შეკითხვა დასვათ ტაროსთან. Ჩემგან მიიღებთ ინფორმაციას, როგორც ტაროლოგი, თქვენსა და ტაროს შორის იქნება შუამავალი. Ასეთ ამგვარად, ესე იგი, დღეს საუბარი გვექნება ჩვენ ასეთ თემაზე: როგორი იყო თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ, როგორი არის ეხლა და როგორი იქნება. აბა ვნახოთ, რას გვეტყვის ტარო. Როგორი იყო? Როგორი იყო თქვენს მიმართ? Თქვენს მიმართ იყო გადასარევი, გადასარევ ხასიათზე იყო, ახლობლებიც ჩართულები იყვნენ ამ ურთიერთობაში და როიტყვენ ყველას უხაროდა. კი ბატონო, ეს წარსულში. Შემდეგ, როგორი არის ეხლა? Ეხლა როგორი არის? Ეხლა არის შემოკარგო, ასეთი მოძლიერებული, როიტყვიან მომხიფლელი მამაკაცი, რომელიც უკვე განზე იყურება და თქვენ იმდენად აღარ აინტერესებთ მას. Მესამე, როგორი იქნება? Აბა ვნახოთ, როგორი იქნება თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ ჩანს ზურგშექცეული მამაკაცი თქვენს მიმართ და იცით როგორი, რომ აი ახალმთვარეზე, რომ ახალმთვარესავით, რომ იცვლება ადამიანის ხასიათი, აი ესეთი ტოვებს აი ამ თქვენს სიყვარულის სფეროს და მიდის, როგორც ხედავთ, აი ზურგს გაქცევთ და მიდის უკეთესი ვარიანტისკენ, თავის ჭკუაში. Მეოთხე, ხელის შემშლელი ფაქტორები. რა იყო ხელი? რა ხელის შემშლელი ფაქტორები იყო, რამაც ხელი შეუშალა თქვენს ურთიერთობას? ნახოთ აბა ხელის შემშლელი ფაქტორები. ეხლავე, ხელის შემშლელი ფაქტორები იყო, ნახეთ რა. აქ ჩანს, ჩემო კარგებო, შეგახსენეთ, რომ ეს არის პირველი ვარიანტი და გაიშლება ტაროს კარტი სამ ვარიანტად. ეს არის პირველი ვარიანტი. ესე იგი, ხელის შემშლელი ფაქტორები რა იყო? Რაღაცა გზა ჩანს, თითქოს დიდ გზაზია ეს მამაკაცი თქვენგან, ჩემო კარგო, დაშორებული იყო რაღაცა პერიოდი და ვნახოთ აბა რა ხდება. Და აი აქ უკვე მის ცხოვრებაში ჩნდება რაღაცა გრძნობები, რომანტიკული გრძნობები და ეჭვი მაქვს, რომ თქვენს ურთიერთობაში უკვე ჩაერთო მესამე პიროვნება. Და თქვენ ხვდებით ალბათ, რაზე მაქვს საუბარი. Მეოთხე, შემდეგ მეხუთე, მისი იმედგაცრუება აი თქვენთან ურთიერთობიდან. მისი იმედგაცრუება. მისი იმედგაცრუება. იცით, აი ამ ურთიერთობას უკვე როიტყვენ დაიღალა ის ამ ურთიერთობით და ძალიან არასერიოზულად უდგება უკვე. არასერიოზულ, მისთვის რაღაც ახალი იყო საჭირო, რაღაც აი გახალისება. Თითქოს სიხალისე უნდა და მას. Და მოდით აბა ვნახოთ. Შემდეგი, თქვენი იმედგაცრუება ამ ურთიერთობიდან. ახლა თქვენზე, აბა ვნახოთ თქვენი იმედგაცრუება ამ ურთიერთობიდან. Თქვენ ძალიან ჭკვიანი და ბრძენი ქალბატონი ხართ. Შეიძლება იცით უკვე ამას თქვენს მეუღლეს, რომ ვინმე სხვა ყავს, მაგრამ თქვენ ამას არ იმჩნევთ და ძალიან კარგსაც აკეთებთ. თქვენ ამას არ იმჩნდა, მოდით აბა საინტერესოა, რამდენად არის შანსი დაბრუნების თქვენი მეუღლის, რამდენად არის შანსი. ამ ეტაპზე,
am etapse, șansi arares, miecit dro, ce mugargo, miecit dro, ce-i rubit, e sadamiani, roitwen, misk sazia, tasulin, mastan ertat. Da, tkuen, ihaut, tkuen sadgilzi, aia se hirse ulat. Moit pinet, vins moit pina, iman moigo, natkuamia. Meșvite, raseluta is. Am urtiertobidan, arura raseloda ist kventan urtiertobidan, da ram drato mohta es meșvite, raseloda ist kventan urtiertobidan. Kventan urtiertobidan, minatsale, rukur sxedav, ak aris ujahi mteli. Kven, kveni miugle, da ak am katsma datova, ujahi pakti urat. Ujahis era datova. Da, am urtiertobidan is elodeboda, modit agav nahot upro dava konkretot ras eloda is am urtiertobidan. Am urtiertobidan is elodeboda, chemo gargo ragatsa finansur uzrunvelqopas, finansur dakhmarebas eloda, finansurat mkhardaqeras elodeboda. Ho, raz elodit tkven. Amurtiertobidan, abum nahot raz elodit. Tkven elodit amurtiertobidan bedniyerebas, bavrs, shelba bavrshi ar gqavt, shelba gqavt bavrshi, magram ragatsa dit bedniyerebas elodebodit. Roi tkven ai tavidan bedniyeri iqavit tkven mamakatsdan da elodebodit bedniyerebas. Urtiertobis gabuchebis mizezi, nu principshi ukve amovida rats ari mizezi da vnakhot kide urtiertobis gabuchebis mizezi, urtiertobis gabuchebis mizezi aris mamakatsis roitqven tsalke gadgoma da ai roitqven ai am ojakhidan daghlilia, ragatsam dakhala. Ragats ertma situatsiam ერთნაირმა სიტუაციამ ეს ადამიანი დახალა და მომნახოთ მეათე არა აქვე მინდა ერთი შევეკითხო აქვე მინდა შევეკითხო რას ფიქრობს ეს მამაკაცი ეხლა ამჯერად ფიქრობს რაღაცა ცალკე ბედნიერების აწყობაზე Da, modi, taba, unahot, meate, bolo, shekitva, tkveni urtiertobis azri, esatot, am urtiertobis, tkventan urtiertobis azri, ram mogitanat, orivestvis, ai am urtiertobam, ram mogitanat, ai ram mogitanat, chemo gargo, tkven ar unda shekhvetrodit ertmanets. Uprostorad itsit, ra ari, თქვენ შეხვდით ერთმანეთს იმისათვის რომ რაღაცა გესწავლათ ცხოვრებაში გესმით რაღაცა აი ეს მწარე გამოცდილება მიიღოთ როი თქვენ ერთმანეთთან ურთიერთობით ტკივილიანი ურთიერთობა და ნუ შეიძლება რომ არ შეხვედროდით ერთმანეთს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის კარმული შეხვედრა ორივესთვის საჭირო იყო ვერც არც თქვენ არ იყავით ბედნიერი მის ხელში და არც ის არ იყო ბედნიერი თქვენს ხელში. Მოდი დაბავ ვკითხოთ ტაროს, არის თუ არა პერსპექტივა, რამდენად არის პერსპექტივა მისი დაბრუნების. Აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა მისი დაბრუნების, აბა. მისი დაბრუნების. თქვენ წარმოიდგინეთ, აქ ამოვიდა პარტი ისეთი, რომ ხო, მაგრამ ეს ასე უცბად არ მოხდება, იმიტომ გითხარით, მისი დაბრუნების პერსპექტივა არის, მაგრამ რაღაცა დრო არის საჭირო, ჩემო კარგო, დრო. ეს ასე უცბად არ მოხდება. Როიტყვენ ეს კაცი, რომ მორჩება თავის თამაშს, თავის სასიყვარულო თამაშებს, მერე დაგიბრუნდებათ ოჯახში. აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი და ასეთი ინფორმაცია ამოვიდა. Აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი, რას გვეტყვის. ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე. Როგორი იყო თქვენს მიმართ, როგორი იყო, როგორი არის და როგორი იქნება. მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, მაგრამ არა პირდაპირი ჩართვა.
ესე იგი, ვსაუბრობთ თემაზე. როგორი იყო თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, როგორი არის ახლა და როგორი იქნება. Და რომ მუშაობს არჩევითობის პრინციპით, რომელი ვარიანტით რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციასთან, ის იქნება თქვენი. Თუ არც ერთი არ რეზონირდება, ესე იგი ეს ვიდეო თქვენი არ არის, ჩაკეცეთ და გადადეთ სხვა ვიდეოზე. Როგორი იყო? Როგორი იყო? Ახლა გამოცდა ასეთი პიროვნება, რომ არ თავიდანვე არ იყო დიდად საიმედო. Ეს არის ადამიანი, რომელიც ნიღაბს ატარებს, ასე ვთქვათ. Ნიღაბ შეუძლია ძალიან ადვილად იმსახიობოს, ძალიან ადვილად მოაჩვენოს ადამიანს თავი, ძალიან კარგ და პოზიტიურ ადამიანად, მაგრამ სინამდვილეში ის სათავისოდ ფიქრობს ყველაფერს თავისი ინტერესებიდან გამომდინარე. Როგორი იყო, როგორი არის ახლა? Როგორი არის ახლა? Ახლა არის, მეტყვიან, ახლა მისგან არის მესიჯები. Თითქოს აბალ ნახოთ ახ თუ უნდა შერიგება ყოველ შემთხვევაში. Ახლანდელი თქვენი ურთიერთობა როგორია? Ой, ახლანდელი თქვენი ურთიერთობა ასეთია. Ну, იცით რა, რიგი გზავნით მესიჯებს. Მესიჯებს გიგზავნით და ძალიან, აი რა იტყვენით, თან გიგზავნით მესიჯებს, თან ერთობა რა, ერთობა. Აბა ვნახოთ თქვენი განწყობა ამასთან დაკავშირებით როგორია. თქვენი განწყობა არის ძალიან ბავშვური, ძალიან მიამიტური. თქვენ გსიამოვნებთ ეს, რომ თქვენ გონიათ, რომ ისევ აღდგება ის ურთიერთობა, გესმით? Gahsot, როგორც აი კარგი ლამაზი ურთიერთობა. Ამ დროს თქვენ საქმე გქონდათ ძალიან ის ორსახოვან ადამიანთან. Მოდით აბა, ესე იგი, აქ არის ხელი შემშლე, მისი იმედგაცრუება ამ ურთიერთობიდან. აბა ვნახოთ, მისი იმედგაცრუება ამ ურთიერთობიდან. Მისი იმედგაცრუება არის ამ ურთიერთობიდან ის, რომ მან ვერ მიიღო რაღაცა ფინანსური კმაყოფილება ამ ურთიერთობიდან, რაც აინტერესებდა მას. Რას ელოდა ის ამ ურთიერთობიდან? აბა ვნახოთ, რას ელოდა. ის ელოდა ფინანსებს, აგერ კიდევ მეორედ დადასტურდა. ელოდა ფინანსებს თქვენგან. Ურთიერთობის გაბუჯების მიზეზი, ურთიერთობის გაბუჯების მიზეზი. Აბა ვნახოთ, რა არის ურთიერთობის გაბუჯების მიზეზი. Ურთიერთობის გაბუჯების მიზეზი არის ის, რომ მან ვეღარ გაკაჩა, რო იტყვიან, ვეღარ მიიყვანა ბოლომდე თავისი ეს მსახიობობა და აბა თქვენ თქვენი რო იტყვიან, თქვენ რას ფიქრობთ ამ დროს? Თქვენ გაქვთ ესეთი ძალიან სამართლიანი რეაქცია მის საქციელზე. რაღაც მოხდა, რის მერეც თქვენ გქონდათ რაღაც ისეთი რეაქცია სამართლიანი, ბოლომდე არ არის გახსნილი ეს ინფორმაცია, აი თუმცა აქ შეიძლება ეს მეორე კარტიც ამოვიღოთ და სადღაც გაიჭედა ეს თქვენი ურთიერთობა, ტრანსფორმაციას განიცდიდა, მაგრამ აი ამ ვერ გაკაჩა ამ კაცმა რა, ვერ ბოლომდე ვერ იმსახიობა. Თქვენი ურთიერთობის აზრი, რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ ორი დღეს, რა მოგიტანათ? Რა მოგიტანათ, იცით, აი მთლიანობაში ეს იყო, აი გრძნობებით ლამაზი ურთიერთობა, ბოლოს რომ არ გაეფუჭებინა ამ პიროვნებას. Და არის თუ არა შანსი, აბა ვნახოთ დაბრუნების. Დაბრუნების შანსი, იცით, პერსპექტივა. ეხლა თუ თქვენ გინდათ ამ პიროვნების დაბრუნება, მაშინ შეგიძლიათ თუ დაიბრუნოთ. მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ ის არ შეცვლილა. Ან შეიძლება, იცით რა არის, თუ ის გაფასებთ თქვენ, თქვენ ჩახართ ძალიან კარგი ქალბატონი, თუ ის ხვდება თქვენს ღირსებებს, მაშინ ღირს მისი დაბრუნება. Машин хирс надвилат. Ицит ვერ ვიტყვი რომ მას გრძნობები არ ქონდა, იცით, აქვს გრძნობები, აქაც გამოჩნდა და აქაც გამოჩნდა, მაგრამ ფინანსებიც რო აინტერესებდა ფინანსებიც. მაგრამ თქვენ მოსწონდით, იცით? მოსწონდით ნამდვილად. Და აბა მისი განწყობა დღეს როგორია თქვენს მიმართ?
მისი განწყობა დღეს თქვენს მიმართ არის რაღაც ძალიან დარდიანია, იცით? Მართლა საინტერესო კარტი ამოვიდა, ახლა ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია, ხო? ეს ადამიანი დარდობს, იცით, ამ ურთიერთობაზე, დარდობს. Მაგრამ, იცით, ფინანსებზე კი აღარ დარდობს უკვე, აი თვითონ ურთიერთობაზე დარდობს, თქვენს დაკარგვაზე დარდობს, იცით, და ფიქრობს. Ასე რომ თქვენ შემოკარგოთ, თუ გინდათ ამ პიროვნების დაბრუნება, დიდი პერსპექტივა გაქვთ, იაქტიურებთ და აი 10% არ ვიცი, მაგრამ აი სადღაც 70% დაგიბრუნდებათ ეს პიროვნება. Ხო, დიდი ალბათობით მინდოდა მეთქვა, დიდი პერსპექტივა რომ დაგიბრუნდეთ. Ესე იგი, ჩვენ გავშალეთ ორი ვარიანტი და დაგვრჩა ახლა მესამე ვარიანტი. Და ვსაუბრობთ თემაზე, მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Როგორი იყო, როგორი არის და როგორი იქნება. Მესამე ვარიანტი. Როგორი იყო. Როგორი იყო, ძალიან კარგი იყო, თქვენი გვერდში მდგომი იყო. Როგორი არის აბა ეხლა? Ეხლა როგორი არის? Ეხლა ცოტა რაღაცა ზურგით დგას და აბა ნახოთ რა ხდება. Მესამე. Როგორი იქნება? Როგორი იქნება, იცით, როგორია ეხლა? ეს ურთიერთობა თითქოს აფრთხობს ამ ადამიანს, თითქოს დაღალა კიდევაც. რაღაცები გამოიკვეთა მისთვის ამ ურთიერთობაში და შიშით დგას ამ ურთიერთობასთან, გისმით? Აი თქვენთან ურთიერთობასთან დგას ეს ადამიანი შიში. ვეღარ ბედავს რაღაც ურთიერთობის გაგრძელებას. აბა ნახოთ რაშია საქმე ეხლა. ხელი შემშლელი ფაქტორებია, აბა ნახოთ რა ხელი შემშლელი ფაქტორებია აქ. Ხელი შემშლელი ფაქტორები. Ვინმე მესამე პიროვნება გამოჩნდა, მამაკაცი? Მამაკაცი გამოჩნდა ვიღაცა, თქვენს ცხოვრებაში გამოჩნდა ვიღაცა მამაკაცი და აი ეს რომელთანაც ჰქონდა თქვენ ურთიერთობა, ამან დაიხია უკან, აი სწორედ ამის გამო. Მისი იმედგაცრუება ამ ურთიერთობიდან. Მისი იმედგაცრუება არის ნამდვილად ამ ურთიერთობიდან გამოჩნდა. მეექვსე, თქვენი იმედგაცრუება ამ ურთიერთობიდან. თქვენი იმედგაცრუება, ნახეთ ახლა რა ხდება. ესე იგი, ეს პიროვნება და ის კიდევ ვინც გამოჩნდა. ეს ორი არჩევანი გაქვთ შემოკარგო, ორი არჩევანი და ვერც ერთზე ვერ გაგიკეთებიათ. ეს რა ქვია, არჩევანი რო იტყვიან ვერც ერთზე. საინტერესოა მეექვსე, მეშვიდე. Რას ელოდა ეს პიროვნება ამ ურთიერთობიდან? Რას ელოდა ეს ამ ურთიერთობიდან ეს პიროვნება? ელოდა, ძალიან კარგად გრძნობდა თავს და რაღაცა ბედნიერებას ელოდებოდა, მაგრამ და რას ელოდით თქვენ? ხო, ნახოთ, თქვენ რას ელოდით? თქვენც ასევე. Აი თქვენც ასევე. ურთიერთობის გაფუჭების მიზეზი, ნუ პრინციპში გამოჩნდა აქ მამაკაცი. მამაკაციც გამოჩნდა და ამის მხრივ კიდე ქალი გამოჩნდა. ეხლა უკვე. ეხლა უკვე ქალი ჩანს. თქვენი ურთიერთობის აზრი ორივესთვის. აი ამ ურთიერთობის აზრი, რა მოგცათ ამ ურთიერთობამ? Რა მოგცათ? აქაც ეს. Რა მოგცათ? შემოკარგო და იმედგაცრუება მოგცათ და როიტყვენ ორივე ჩავაგდოთ საგონებელში. ორივეს გაგიცრუდათ იმედები. ორივეს. იცით რა არის, თითქოს მის ცხოვრებაშიც გამოჩნდა ქალი და თქვენ ცხოვრებაშიც გამოჩნდა მამაკაცი. როცა თქვენ ცხოვრებაში, ჯერ თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდა მამაკაცი და ამან დაიხია პირველმა. პირველთან, ვისთანაც ჰქონდათ ურთიერთობა. შემდეგ ამასთანაც გამოჩნდა ქალბატონი, რომელმაც როიტყვენ ხელში ჩაიჭირა აი ეს თქვენი პირველი პარტნიორი. Და აი ასეთნაირად მოხდა, რომ თქვენი ურთიერთობა უკვე საბოლოოდ დაირღვა. მოდით აბა ვნახოთ, ხომ მაინტერესებს, რამდენად არის პერსპექტივი ამ მამაკაცის დაბრუნების თქვენს ცხოვრებაში. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ეს მამაკაცი დაგებრუნდეთ.
ara ar aris perspectiva ძალიან ცოტა ცირია ძალიან ცირე და ორმაგი სიყვარული ჩანს აქ აი ამ მამაკაცის თქვენ წარმოიდგინეთ მართლაც ეს მამაკაცი ვერ არის დღეში ასე ვთქვათ ორივე თქვენს მიმართაც აქვს გრძნობა და იმ ქალბატონის მიმართაც აქვს გრძნობა მაგრამ ვინაიდან თქვენგან არის შორს ხო და იმასთან უფრო ახლოს არის ამიტომ იმის მიმართ უფრო მეტი გრძნობა აქვს ფაქტიურად იმასთან არის ახლა აი ეს არის მესამე ვარიანტი ჩემო კარგებო გაიშალა სამი ვარიანტი რომელი ვარიანტის რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციას და რომელი ვარიანტის რეზონირდა ეს ინფორმაცია თქვენი აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა ასე თემაზე ვისაუბრეთ როგორი იყო ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ როგორი არის და როგორი იქნება მადლობა მინდა მოგახსენოთ ჩემო კარგებო რომ მიყურეთ და მომისმინეთ გამოიწერეთ ტაროს არხი რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ათვირთული ესეთი საჯარო გაშლები სხვადასხვა თემებზე და კიდევ რა მინდა და მეთქვა ხო მომწერეთ შეკითხვები და გავშალოთ ამ შეკითხვებზე ტაროს კარტი და ვნახოთ რას გვიპასუხებს გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, სადაც უფრო მეტი შანსი გექნებათ, რომ ამოიღოთ ინფორმაცია თქვენს საინტერესო საკითხებზე, გესმით? ბევრ ამის მოიფინება ნათელი, რაც თქვენ არ იცით და ამ დროს ტარო ფლობს ინფორმაციას, ხო გესმით? და აი ესეთი ინფორმაციის ამოღება ხდება მხოლოდ პერსონალური გაშლების დროს. რაც შეეხება პირდაპირ ჩართვებს, პირდაპირი ჩართვების დროს გექნებათ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ ტაროსთან ერთი შეკითხვა. ერთი, მხოლოდ ერთი შეკითხვა. ხო, აი ესე ასე ვმუშაობ ტაროს არხზე, ჩემო კარგებო, მე ტაროლოგი. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგატყოფნა, ჯანმრთელობა, კეთილდღეობა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მადლობთ, რომ იყო. Mama, ce-i